მოგესალმებით გოგა TV-ზე. და ჩვენ ვიცეკვეთ, ფილმის პრემიერა შედგა, თუმცა საზოგადოებების გარკვეულ ნაწილს ეგონა, რომ ფილმს ჩაშლიდა. ფილმთან დაკავშირებით საპატრიარქოს ცალსახა დამოკიდებულება აქვს. ეკლესიისათვის კატეგორიულად შეურიგებელია სოდომური ურთიერთობების პოპულარიზაცია, თუმცა საპატრიარქო ასევე ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მემიჯნებიან ძალადობრივ ქმედებებს. განსაკუთრებული მობილიზება შინაგან საქმეთა სამინისტროშია. უწყება აცხადებს, რომ სამართალდამცავები საზოგადოებრივ წესრიგს დაიცავენ. ქართული მარშის ლიდერი სანდრო ბრეგვაძე ფილმის ჩაშლით იმუქრებოდა და ამბობდა: ჩვენ გვაქვს ქართული ერის ურყევი ნება და უმრავლესობის მხარდაჭერა, რადგან მოსახლეობის უმრავლესობა არის გეი პროპაგანდის და გარყვნების წინააღმდეგი. ჩვენ ვიმოქმედებთ აბსოლუტურად მშვიდობიანად, ისევე როგორც მაჰათმა განდი იბრძოდა კოლონიზატორების წინააღმდეგ. ჩვენგან კომბლები გამორიცხული იქნება, ამბობდა ბრეგვაძე. მისივე თქმით, აქცია პერფორმანსის დეტალები ახლახან დგინდებოდა და ისინი დაზუსტებით ამბობდნენ, რომ ყველაფერი ჩაიშლებოდა. ჩვენ გვაქვს ორი მიზანი: გეი პროპაგანდისტული ფილმის ჩვენების ჩაშლა და მეორე მიზანი, ეს აბსოლუტურად მშვიდობიანი ფორმით უნდა მოხდეს. ვინც ამ ფილმის სანახავად წავა, გეია ან ადამიანები, რომლებიც გეი პროპაგანდას უჭერენ მხარს, აცხადებს ბრეგვაძე. მისი მტკიცებით გარკვეულმა ჯგუფმა 6000 ბილეთი შეიძინა, გაუთვითცნობიერებელ ადამიანებს უფასოდ ურიგებდნენ. იუპოსტი შინაგან საქმეთა სამინისტროს დაუკავშირდა, სადაც აღნიშნეს, რომ პოლიცია კანონის ფარგლებში იმოქმედებდა. ფილმის ჩვენება თბილისსა და ბათუმის კინოთეატრებში 8-დან 10 ნოემბრის ჩათვლით გაიმართება. პირველი პრემიერა კი უკვე შედგა. თუმცა ფილმის მსვლელობის დროს არიან დაზარალებულებიც. ანი სუბელიანი, რომელიც კინოთეატრში ფილმის და ჩვენ ვიცეკვეთ ჩვენებაზე იმყოფებოდა, რადიკალური ჯგუფების წარმომადგენლებმა ქვა ეს როლეს. ეტყობა მიცნეს და მძიმე საგანი მესროლეს. გადავჩი, რომ თვალი არ დავკარგე, აცხადებს სუბელიანი. ის სასწრაფო დახმარების ბრიგადამ საავადმყოფოში გადაიყვანა. მიუხედავად იმისა, რომ სასულიერო პირები კინოთეატრებში შეიჭრნენ და ასევე იმუქრებოდნენ იმით, რომ ცოცხლები არ დარჩებოდნენ, თუ კი ფილმი გავიდოდა, ფილმმა მაინც მოიპოვა პოპულარობა. ეს საქართველოში პირველი შემთხვევაა, როდესაც ფილმის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე სპეცრაზ მიმობილიზებულია. კინოთეატრის წინ რადიკალური აქციის რამდენიმე ასეული მონაწილე იყო შეკრებილი. ისინი ამირანში შესვლას ამ დრომდე უშედეგოდ ითხოვდნენ. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა TV და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.